Романа Мушкудიანი, მე და ჩემმა კოლეგამ ვიმუშავებთ მარიკა მიქელაძის ბიოგრაფიაზე. დასაწყისში მოკლედ მოგიყვებით მარიკას შესახებ. მარიკა ავტორია თანდეცის უამრავი თარგმანის, თუმცა მიუხედავად მისი აქტიური შემოქმედებრივი პროცესებისა, ქართული ლიტერატურის ისტორიისთვის ის პრაქტიკულად უცნობია. ლიტერატურის მუზეუმში მარიკა მიქელაძის შესახებ იძებნება გვერდნახევარი ბიოგრაფია და რამოდენიმე პირადი მიმოწერა. მის ესეთი ამოძირვა, ესე რომ გადავხსენეთ, გაქვეყა ქართული ლიტერატურის ისტორიიდან ალბათ განაპირობა იმანაც, რომ ის მოღვაწეობდა სოციალისტურ რეალიზმში. სოციალისტური რეალიზმი კი ყველამ ვიცით, რომ თავისი რაღაცა ფორმალური ენისა და ერთგვაროვანი შინაარსის გამო მალევე დაიმსახურა დიდი კრიტიკა და უარყვეს როგორც უხარისხო. ხოლო მარიკა მიქელაძის შემოქმედება, მისი წიგნები, რომელიც სხვა შეთანხმებით ძალიან დიდი ტირაჟით იბეჭდებოდა და ასევე სხვა მისი მსგავსი მწერლების შემოქმედება მალევე იქცა მაკულატურად. ეხლა რატომ არის მნიშვნელოვანი მარიკა მიქელაძის ბიოგრაფია? იმიტომ რომ ის ბიოგრაფია, რომელიც მე და ნინომ დავწერეთ, აი ცხადად და ნათლად ჩანს თუ რა გავლენა იქონია ტოტალიტარიზმმა მწერალი ქალების ცხოვრებასა და შემოქმედებაში. აი სტალინური რეპრესიების შემდეგ მწერლებმა სხვადასხვაგვარად ცადეს მორგებოდნენ რეჟიმს. ზოგიერთმა იატაკქვეშ განაგრძო, როგორც ვიცით, მოღვაწეობა და მაინც ემსხვერპლა წმენდას, ზოგიერთმა საბავშვო ლიტერატურაში აფარა თავი, ზოგიერთი საერთოდ დადუმდა, ზოგიერთი კი მოერგო რეჟიმს და სწორედ ამ რიგებში ირიცხებოდა მარიკა მიქელაძე. მარიკა მიქელაძე მოერგო რეჟიმს და რა თქმა უნდა მის შემოქმედებასაც სწორედ ამ პროცესების კვალი გასდევს. აღსანიშნავია, რომ მარიკა მიქელაძემ განათლება მიიღო სახლში, იმიტომ რომ 6 წლის ასაკში მას დაუზიანდა ფეხი და შესაბამისად მთელი ცხოვრება სანახევროდ საწოლს მიჯაჭვულმა გაატარა და ამანაც ძალიან სერიოზული დაღი დაასვა, ესე რომ ვთქვათ, მის ცხოვრებას. მარიკა მიქელაძემ 14-15 წლის ასაკში დაიწყო დაახლოებით ლექსების წერა, საბავშვო ლექსების წერა და მისი პირველი დებიუტიც შედგა საბავშვო ჟურნალებში, ოქტომბრელსა და პიონერში. მიუხედავად თავისი მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობისა, მარიკა მიქელაძემ მაინც შეძლო და ჩააბარა მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლიტერატურის ფაკულტეტზე, თუმცა ისევ ჯანმრთელობის პრობლემების გამო იძულებული გახდა, რომ მიეტოვებინა სწავლა. შემდეგ მოგვიანებით რადიო კომიტეტში მუშაობდა და სწორედ ჯანმრთელობის პრობლემების გამო ასევე იძულებული გახდა, რომ თავი დაენებებინა მუშაობისთვის. ეხლა რატო იყო მარიკა მიქელაძე განსაკუთრებული? იმიტომ იყო განსაკუთრებული, რომ ის ერთ-ერთი იყო იმ 9 ქალთაგან, რომელიც ესე რომ ვთქვათ, მწერალთა კავშირის წევრი გახდა. 1938 წელს, როდესაც ჩაიარა სტალინურმა წმენდამ. მე და ნინომ ცენტრალურ არქივში აღმოაჩინეთ 1938 წლით დათარიღებული დოკუმენტი, სადაც ჩამოთვლილია იმ ახალგაზრდა პოეტების სია, რომლებიც უნდა მიეღოთ მწერალთა კავშირში, ეს არის ირაკლი აბაშიძის სია. და მარიკა მიქელაძის და კიდევ ერთი სოციალისტური რეალიზმის ჟანრში მოღვაწე მწერლის მაყვალ ამრევლიშვილის სახელი უკანა მხარეს კიდეზეა მიწერილი მკრთალი ფანქრით. ეს რას უნდა მოასწავლდეს არ ვიცი, ხა ინტერპრეტაცია თქვენთვის მომიდია, მაგრამ ფაქტის სახეზეა. შემდეგ მარიკა მიქელაძე სხვათა შორის თავის პირად მიმოწერებში და საუბრობს მის ცხოვრებაზე და ახსენებს, რომ არ იყო მისთვის მარტივი მწერალთა კავშირის წევრობა, იმიტომ რომ განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც ისეთი პატრიარქალური იყო ლიტერატურა და მით უმეტეს მწერალთა კავშირი, ქალისთვის არ უნდა ყოფილიყო რაღაცა იული თავის დამკვიდრება და თავის გატანა. და რა თქმა უნდა, იმ პერიოდში მარიკა მიქელაძე წერდა კი ძალიან ბევრ ლექსებს საბჭოთა ბელადებზე და ერთ-ერთი იყო სხვა შორის ბერიას განსაკუთრებით წყალობდა და იმის გამო ან ბერია რო უკვე წავიდა ჩამოშორდა ხელისუფლებიდან, შედგა შავი სია და მარიკა მიქელაძე სხვა შორის 33 ნომრად არის მოხსენიებული ამ შავ სიაში. აქვე ბარემ ვიტყვი იმასაც, რომ რაღაცა ვისაუბრებ ჩემ პირადი როგორც მკვლევრის გამოცდილების შესახებ, დასაწყისში არ დავმალავდა რაღაცა ძალიან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ მიწევდა ბერიას მეხუთე მწერლის ბიოგრაფიაზე მუშაობა, რაღაც ძალიან კრიტიკულად ვუყურებდი, რაღაც თითქოს გამადიდებელი შუშით ვუყურებდი მარიკა მიქელაძის შემოქმედებას, ვაანალიზებდი და ვცდილობდი, რომ რაღაცა მეპოვა ესეთი ხელჩასაჭიდი. მაგრამ მე როდესაც მე და ნინო უფრო მეტი ინფორმაცია აღმოვაჩინეთ მისი პირადი ცხოვრების შესახებ, მივხვდი, რომ რაღაცა არასწორი დამოკიდებულება მქონდა, იმიტომ რომ არ არის აუცილებელი ადამიანებმა რაღაცა ყველასგან შევქმნათ გმირის ხატი და უნდა გავითავისოთ ისიც, რომ რაღაცა ყველა ისტორია თავისებურად საინტერესოა და ყველა ისტორია რაღაცას რაღაც მნიშვნელობას გვიყვება. მარიკა მიქელაძე, როგორც უკვე გითხარით, სოციალისტური რეალიზმის ჟანრში მოღვაწეობდა და
ჩვენ ვიცით, რომ 50-იან წლებში ეს ჟანრი ძალიან გააკრიტიკეს და მიხვდნენ, რომ უკვე მოსაბეზრებელი იყო. და რა თქმა უნდა, მარიკა მიქელაძის და მისი სხვა მსგავსი მწერლების შემოქმედება საერთოდ დაიკარგა, გახდა აბსოლუტურად უინტერესო. თუმცა, იმისათვის, რომ ჩვენ უკეთესად დავინახოთ და უკეთესად მივხვდეთ, რა გავლენა იქონია სოციალისტურმა რეალიზმმა მხატვრულ ლიტერატურაზე, ამისათვის უკვე მინო მოგვიყვება რაღაცა ნიშან-თვისებების შესახებ, რომელიც დავინახეთ მარიკა მიქელაძის შემოქმედების ანალიზისას. მე მივარ და ვისაუბრებ სოციალისტური რეალიზმის გავლენაზე კონკრეტულად მარიკა მიქელაძის შემოქმედებაზე. პირველი რაც უნდა ვთქვათ არის ის, რომ სოციალისტური რეალიზმი, როდესაც დაიწყო 1930-იან წლებში, მისი ერთ-ერთი მთავარი დამახასიათებელი ნიშანი ის იყო, რომ გრძნობებზე და ემოციებზე წერა გამოცხადდა არანირებულად და ნაკლებ მნიშვნელოვნად. ყველაფერი, რაც სოციალურ და პოლიტიკურ თემებს არ უკავშირდებოდა, მიიჩნეოდა ბოლო ხარისხოვნად და ეს პერიოდი განსაკუთრებით საზიანო აღმოჩნდა ქალი მწერლებისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ 30-იან წლებში ქალებს შედარებით ახალი დაწყებული ჰქონდათ წერა და ისინი ძირითადად სწორედ ემოციებზე და განცდებზე წერდნენ. და უნდა ვივარაუდოთ, რომ მარიკა მიქელაძის შემოქმედებაზეც სწორედ ამაც მოახდინა გავლენა, რადგან ის ძალიან ცოტა საუბრობს და თითქმის არ წერს პირად განცდებზე. შესაბამისად, გვიჭირს იმის აღმოჩენა, თუ ის როგორ იყო ის პიროვნულად. მაგალითად, უნდა მოვიყვანოთ ერთ-ერთი კრიტიკოსის რეცენზია მის ლექსებზე. ერთ ლექსში, რომელშიც საუბარია სერდაზე, სიცარიელეზე, კრიტიკოსი ამბობს, რომ ეს არის ძალიან ზოგადი და მას აკლია დამაჯერებლობის პათოსი, ხოლო მეორე ლექსში, სადაც მარიკა მიქელაძე ხვალობას ასხავს საბჭოთა კავშირის როგორც თავის სამშობლოს, კრიტიკოსი ამბობს, რომ ეს კარგი ლექსია და არის უფრო რეალობასთან მიახლოებული. გარდა ამისა, აღსანიშნავია თემები, სოციალისტურმა რეალიზმმა შემოიტანა სქემატური თემები და მწერლებისთვის სავალდებულო იყო, რომ მათ დაეწერათ ინდუსტრიალიზაციაზე, კოლექტივიზაციაზე, ახალ საბჭოთა ადამიანებზე, ასევე საბჭოთა ბელადებზე, ჯაშუშებზე და ასე შემდეგ. და შესაბამისად ამ მწერლების თემებიც გახდა ერთფეროვანი და მარიკა მიქელაძეს წერდა ამ თემებზე და მან მის შემოქმედებას ერთგვარად ამანას დაუკარგა ინდივიდუალობა. პერსონაჟებიც შესაბამისად არიან ეს ახალი საბჭოთა ადამიანები, არიან მის წერს ლექსებს მეჩაიე გოგონაზე, ასევე ომის მონაწილე ქალებზე, წერს წყალქვეშანავზე მომუშავე ადამიანებზე, პილოტ ქალზე და ასე შემდეგ და მისი პერსონაჟებიც არიან ძალიან სქემატური და ნაკლებად გამორჩეული და ნაკლებად ინდივიდუალური. უნდა გავთვალისწინოთ ენაც 30-იან წლებში საბჭოთა ლიტერატურაში შემოვიდა პროპაგანდისტური ტერმინებით დატვირთული ენა და მის შემოქმედებასაც განსაკუთრებით ეთყობა ეს პროპაგანდისტული ენა, თუმცა შეგვიძლია შევადაროთ 1930 წელს გამოცემული მისი ნაწარმოები, სადაც ის ჯერ კიდევ არის შედარებით ბუნებრივი ენით დაწერილი და ნაკლებად მოიცავს პროპაგანდისტულ ტერმინებს. და ბოლო რაზეც მინდოდა ვესაუბრა, იყო ის, რომ 30-იან წლებში, როგორც ვიცით, გენდერული თანასწორობა გამოცხადდა მიღწეულად და შესაბამისად ქალებს აღარ ჰქონდათ საშუალება ფაქტობრივად, რომ ეწერათ ქალებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე და მარიკა მიქელაძეც აღარ წერს ფემინისტურ საკითხებზე, ქალებისთვის აქტუალურ საკითხებზე, თუ 30-იან წლებში ის აღწერს მარტო ხელად დედას და მის პრობლემებს, შემდეგ უკვე მისი პერსონაჟები არიან შრომის და ომის გმირი ქალები. ეს ამ ყველაფერმა მიგვიყვანა იქამდე, რომ შევხვდით გარკვეულ სირთულეებს მისი ბიოგრაფიის კვლევისას, რადგან გაგვიჭირდა მისი ინდივიდუალური მხარის დანახვა და მას მთლიანად ჰქონდა დაკარგული ეს ინდივიდუალობა და ჰქონდა ასევე ძალიან ცოტა ინფორმაცია დანიშნულს არქივებში, მწერალთა კავშირის არქივებში იყო მხოლოდ რამდენიმე დოკუმენტი, რასაც ლანამ ისაუბრა და იყო ასევე პირადი მიმოწერა ნიკა აგიეშვილთან, მწერალთან და მთარგმნელთან ლიტერატურის მუზეუმში, სადაც ის შედარებით არის გულწრფელი, ხედავთ რომ მას აქვს იუმორის გრძნობა და
შედარებით ბუნებრივად მეტყველებს, თუმცა აქაც მოქმედებდა გარკვეული ცენზურა, ომისთვის დამახასიათებელი ცენზურა, რაც იმაში მდგომარეობდა, რომ არ უნდა მიეწერა რაიმე განსაკუთრებით ამაღლებობები და მხოლოდ კარგ ამბებზე უნდა ესაუბრა ომის დროს. და ამ ყველაფრის მიუხედავად ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს მნიშვნელოვანია მისი ბიოგრაფია, რადგან ერთი მხრივ საჩვენებს ტოტალიტარიზმის გავლენას ქალწელებზე და მეორე მხრივ ის მაინც იყო მებრძოლი ქალი, რადგან მოახერხა იმ პირობებში, როდესაც მას არ ჰქონდა საკმარისი განათლება, არ ჰქონდა ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელიც ხელშეუწყობდა და იყო ასევე პატრიარქატული გარემო მწერალთა კავშირში, მან მაინც მოახერხა და მოხვდა 9 მწერალ ქალს შორის, რომელიც მწერალთა კავშირის წევრი გახდა. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა, მეც ეხილავს ბიოგრაფია.